მე მიმართავ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანს, მიმართავ უწყებათაშორისი კომისიის ხელმძღვანელს, რომელიც კურირებს სამართალდამცავ ორგანოებს. თავისი ეგრეთ წოდებული კუდები ეყოლება იმისათვის, რომ პოლიციაში გულისხმობს. სამაგვისტოს ჩემი მობილური ჯგუფის ერთ-ერთ წევრს ბადრი ხარებაშვილს დაუკავშირდა მისი სიძე, მისი დისკმარი, რომელიც გახლავთ გიორგი გვინიაშვილის კახეთის გუბერნატორის მოადგილე ალექსანდრე კახიძე და მის მეუღლეს დაუკავშირდა უფროსორეთ პირველ რიგში და დაემუქრა, რომ თუ კი არ მოშორდება იგი ქართულ ოცნებას, მას ემუქრება 1 კილოგრამი გეროინის ჩადება და ძვალრბილის გაერთიანება. შემდგომ უკვე თვითონ ბადრი ხარებაშვილს ჰქონდა მასთან სატელეფონო საუბარი და ანალოგიური მუქარა მიიღო. სააკაშვილს რაოდენ არ უნდა სურდეს ჩვენი პოლიტიკური კალაპოტიდან ამოგდება, ჩვენი დღესასწრები გვაქვს პოლიტიკური. მაგას ვერ მიაღწევს, ჩვენ მივიყვანთ მას და ვაიძულებთ, რომ არჩევნები ჩაატაროს. მას არ უნდა ეს არჩევნები, რასაც ვატყობ, მაგრამ ჩვენ ვაიძულებთ, რომ იგი არჩევნებამდე მივიყვანოთ და მერე ქართული საზოგადოება და ჩვენი თანამოქალაქეები გამოუტანენ მას განაჩენს. ამაში მე ვარ დარწმუნებული 100%.